თემატურად და იმ საკითხებზე რაც და ცხოვრობთ. ეხლა ჩვენ გადავიდეთ ანალიტიკურ ჯგუფზე. ანალიტიკურ ჯგუფს ვთხოვ მე წარმოადგინოს თავისი ხედვა თუ როგორ დაინახა პარტიის მხრიდან წარმოდგენილი თემის ირგვლივ, ესე ვთქვათ, თავისი მობილიზება, თავისი აკადემიურობა და თავისი ხარისხი და რამდენად გაუსვა საკითხი იმ მნიშვნელოვან სეგმენტებს, რომელიცაც მოიცავს ეს თემა ყურადღების ასპექტს საზოგადოებაში. ვთხოვთ. Basic ბოგოლი ფსიქოლოგი ძალიან კარგად იყო წარმოდგენილი მთლიანად გაშლილი ბატონის მიერ განათლების სისტემა. დროში ვარ. ერთი წამით თქვენ დაგიბრუნდებათ სიტყვა დამერწმუნეთ და მე შეგიძლიათ ბაღის სკოლა ინსტიტუტი ეს არის მთლიანი და ძალიან მნიშვნელოვანი ხაზი გაუსვა და გძელვადიან სტრატეგიას. ამიტომ როდესაც ჩვენთან რაღაც გათვლები ხდება კონკრეტულად დღევანდელზე გათვლით. აი მაგალითად თქვენ აღწერეთ აღჭურვილობა, ხო? შეიძლება ჩვენ მერხი შემოვიტანოთ სხვა ქვეყნიდან და აქ დღეს ამ ეტაპზე იაფი დაგვიჯდეს, მაგრამ იმის შეცვლად 4-5 წელიწადში უფრო იაფიჭდებოდეს. პლუს ამას მუშახელის გათვლა, თვითონ ის რომ ეროვნული პროდუქტი აქვეა იწარმოება, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ის რომ დღეს არ არსებობს რვეული სახაზავი და ასე შემდეგ და სადაც სხვა სიმბოლოებია, ხო? ეს კიდე ერთი ნაკლია. ძალიან კარგია, ერთადერთი ნაკლი რაც იყო არ იყო წარმოჩენილი, ეს იქნება კერძო სექტორის პრიორიტეტი, განათლების სისტემას იცავთ კერძო სექტორის პრიორიტეტს თუ სახელმწიფო სისტემის, ასე ვთქვათ, პრიორიტეტული რა თქმა უნდა. ეს მნიშვნელოვანია და ძალიან აუცილებელი იყო თვითონ სამეცნიერო, ჩვენ ახსენეთ სამეცნიერო, მაგრამ მე უფრო ვისურვებდი რომ გამოჩენილი იყო ფსიქოლოგიის ინსტიტუტი, იმიტომ რომ ვიცით უზნაძის ინსტიტუტი წინა ხელისუფლებამ საერთოდ დამოუკიდებლობის სტატუსი დაუკარგა და სხვა ინსტიტუტს მიაბა, ასევე ლოგოპედის იქნებ შეკითხვას დაუსვით. მე უბრალოდ ზოგადად მინდა და ერთადერთი რაც მნიშვნელოვანია, აი სამეცნიერო სისტემებს როგორ აპირებთ, იმიტომ რომ ფიზიკის ინსტიტუტი, ქიმიის დღეს წვდომა არ აქვს, საგანი როგორ ისწავლება, ხო იცით რომ თვითონ წიგნი კონკრეტულ ჯგუფს შეუძლია. აი სამეცნიერო ინსტიტუტს ქონდა ძველად ერთი რომ წიგნს ქმნიდნენ, მეორე აკონტროლებდნენ თვითონ როგორ მიდის პროცესი, მთლიანად აღწურული, ეს მთლიანად გასულია დღეს. როგორ ფიქრობთ სამეცნიერო სისტემების დაბრუნებას და რა მექანიზმებით, იმიტომ რომ თუ თქვენ გამოცვლით მინისტრს ან კონკრეტულად სამეცნიერო ინსტიტუტის ხელმძღვანელს ან მოადგილეს, რა წინა ხელისუფლებამ გააკეთა უხეშად, იმიტომ რომ ახალგაზრდა ბიჭები დაუყენა, მათ დაინახეს რომ იქ მოხუცი ასე თქვა ძველი კადრები იყო და ცოდნით, მაგრამ შესაბამისად სულ სხვა მექანიზმები იყო საჭირო. მათ სწრაფად მოიდომეს შედეგის მიღება, ხო გამიგეთ? ამიტომ მოხდა ის რომ ყველა ასე ვთქვათ გაყარეს ფაქტიურად ესე. აი როგორ ახერხებთ რა მექანიზმები? თუ არ იმოქმედებთ, კიდევ ვერაფერს მიიღებთ. გამიგეთ? 2-3 წელიწადში დრო ამოგეწურებათ, ესენი ვერ ჩაითვლებიან და თქვენი პარტია. ბატონ ვახტანგ, ერთი წუთით, თუ შეიძლება მოითმინეთ, ბატონ დენიზა. ჩვენ რომ მოვალთ აი კაბატონდეიზას გავაკეთებთ მადროვეთ ვიფასო მეგობრებო განათლებით იყოს დაინტერესებული სახელმწიფო საჭიროა ფუნდამენტალურად და ძირფესვიანად შეიცვალოს სახელმწიფოს იდეოლოგია აი ის სოფხედელობა რომელიც დღეს აქვს ჩვენ სახელმწიფოს გამორიცხულია სხვა შემთხვევაში რომელიმე დარგის განვითარება ჩვენი ფორმატი ითვალისწინებს ანალიტიკური ჯგუფის ხედვის შემდეგ ისევ დაგიბრუნდეთ თქვენ და კიდევ მოგეცეთ 10 წუთის განმავლობით გამოთქმის შესაძლებლობა. ამიტომ დავაცადოთ. ნუ ახლა მომიტევეთ და გასაგებია, მაგრამ თქვენ დროში უნდა ჩაეტიოთ, ეს არის პირობა. თუ დროში არ ჩაეტევით, ჩვენ გაბრალია ეთერი შეზღუდულია. მოდით ბატონ ვახტანგ, მე მინდა გთხოვოთ თქვენი ხედვა გვითხრათ, თუ რამდენად დასმული აქვს ამ პარტიას დიაგნოზი, რა ჭირს დღეს საქართველოში კერძოდ განათლებას და მეცნიერებას. მოგესალმებით, ვახტანგ ზარქუა, ენერგეტიკული და გარემოსდაცვითი პოლიტიკის ანალიტიკოსი. მე არ ვიცი პარტიას რამდენად აქვს ეს განათლების სისტემის რეფორმირების საკითხი ჩამოყალიბებული, მაგრამ მე ძალიან მომეწონა ბატონი ვარლამის გამოსვლა. მასში დავინახე სისტემური მიდგომა. დავინახე ის რომ სხვადასხვა არავის არ უხსენებია ხა ჩვენ რამდენიმე გადაცემაში ვიღებდი მონაწილეობას და არავის არ დაუსვავს საკითხი ასე რომ ჩვენ განათლება უნდა მოემსახუროს ქვეყნის განვითარების პრიორიტეტებსო. აბსოლუტურად გეთანხმებით ეს სისტემური ხედვის
ნაწილია და რა ქვეყანას ვაშენებთ, საით გვინდა წავიდეთ, რა მიმართულებები გვაქვს, რა პრიორიტეტები გვაქვს, რითი გვინდა წარსდგეთ სოფლიოს წინაშე, არა, რითი შეგვიძლია მოვიწონოთ ჩვენ თავი და რა მიმართულებები განვავითაროთ. სწორედ ამას უნდა მოარგოს განათლების სისტემამ თავისი ხედვა და თავისი, ასე ვთქვათ, მიმართულებები. დიდი მადლობას მოგახსენეთ, პირადად მე ძალიან ნასიამოვნები. შეკითხვას დავსვათ. თუ შეიძლება მომეცით ცოტა დრო თავში. ვერ მოგწევთ, იმიტომ რომ ყველა ვარიანტში დრო იწვა. მე მინდა თქვენ ყურადღება გაამახვილოთ აგრეთვე პროფესიული განათლების წარმომადგენელი ბრძანდებით და პროფესიული ორიენტაციის საკითხი არის ძალიან მტკივნეულად ჩვენთან. მე ვთქვი ერთ-ერთ გადაცემაში ეს, რომ ადამიანები მიდიან ამ ქვეყნიდან სასუფეველში და არის ისე მიდიან, რომ ვერ გაითვითცნობიერეს რა იყო მათი ძირითადი უნარჩვევები და რაში შეეძლოთ ეს გამოეყენებინათ უკეთ ოპტიმალურად. ეს არის სწორედ პროფესიული ორიენტაციის ჩავარდნის ხარვეზია ეს ფაქტობრივად. ამიტომ სკოლის ასაკშივე არსებობს სპეციალური ტესტები და სპეციალური პროგრამა უნდა შემუშავდეს. ეხლა მარტივი არ არის, მარტივი არც ომის ჭამაა, მაგრამ უნდა ვიფიქროთ ქართველებმა იმას, რომ ეს ბუმერანგივით უბრუნდება ქვეყანას, იცით? თვითონ ადამიანის ტრაგედიაცაა ეს და ქვეყნის ტრაგედიაცაა, იმიტომ რომ ვერ იღებს თავისი მოსახლეობიდან იმ პოტენციალს და იმ შედეგს, რაც უნდა დადგეს. და კიდევ ერთი თუ შეიძლება გადაეცით მიკროფონი. განათლების სისტემაზე საუბარი ძალიან შევეცდები უცებ ერთი წუთის ფარგლებში. კი, შევეცდები უცებ ჩამოვაყალიბო. მე ჩემი წინა გამოსხლებებისგან, ექსპერტებისგან განსხვავებით ვერ ვიტყვი, რომ ძალიან მომეწონა, იმიტომ რომ განათლების შესახებ ნებისმიერი კანონპროექტი ყოველთვის არის ამაღლებული ფრაზების რაღაცა მწყობრი სისტემა, რომ ესეთი უნდა იყოს, ესე უნდა იყოს, მაგრამ არ არის ბატონო ვარლამ ერთი მთავარი, რას თქვენს თქვით, რომ უნდა იყოს, მაგრამ არ გითქვიათ, რომ ის ჩვენ გვაქვს. რა არის მიზანი? 25 ბავშვი რო დაიბადება დღეს და დაამთავრებს ყველა იმ 5-ვე ეტაპს და გახდება მეცნიერი, თქვა 30 წლის არის უკვე ხომ? ვინ უნდა იყოს ის? ეს დღეს უნდა გათვალოს სახელმწიფომ და უნდა თქვა ის რა მეცნიერები იქნებიან ის ჯგუფი და რაში გამოვიყენებთ. ჩვენ ასეთი არ გვაქვს, იმიტომ რომ არ გვაქვს მიზანი. ჩვენ თუ აი პირობითად ვამბობ, თუ ჩვენ მიზნად დავისახავთ სახელმწიფო, რომ ჩვენ უნდა გავფრინდეთ კოსმოსში, მაშინ მთელი განათლების სისტემა დადგება წყობში, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ უნდა განავითაროთ ტექნოლოგიები, მაღალი ასე შემდეგ. თუკი ჩვენ ვამბობთ, რომ უნდა გამოუშვათ მხოლოდ სანტექნიკის რაღაცა დეტალები და ტელევიზორებიც რაღაც დონეზე, მაშინ ჩვენი ის ყოველთვის იქნება უკან მაჩანჩალა. აქედან გამომდინარე, თქვენ, როგორც პარტიამ, ჩემი სურვილი არის, იქნება გაგვიმარტოთ როგორ გაგვისაზღვრათ, როგორი უნდა იყოს რა მიზანია საქართველოს განვითარებას, ხო, ანუ როგორი მიზანის დასახვას გეუბნებთ, რაც ჩვენ პარტიას აქვს. იმიტომ რომ ცოდნების შესაბამისად, თუ კარგი, დიდი მადლობა, უნდა იყოს, ზენკლებს გამოუშვებთ და შეკითხვა გასაგებია, გადაეცით მიკროფონი თუ შეიძლება. მოგესალმებით, კახაბერ ჭიჭინაძე, ჰიდრომშენებელი სპეციალობით, არასამთავრობო ორგანიზაცია ქართველი მართლმადიდებლის წარმომადგენელი. მე ასეთი შეფასება მექნება, რომ განათლების სისტემაზე რა თქმა უნდა ძალიან ლამაზად ვლაპარაკო, ძალიან კარგია ყველაფერი, მაგრამ აი დღეს რო გახსნათ სასწავლებელი, ხო, თითოეულა კაცი თუ მომგადგება და რო გახსნათ ევროპული დასახელების ინსტიტუტი, უმაღლესი განათლების მოგაწყდება უამრავი ადამიანი. ესე იგი არის მენტალობის პრობლემა და მენტალობის პრობლემა არ იწყება ინსტიტუტიდან და სკოლიდან, ეს არის ბაღი. ამას აუცილებლად ხაზი უნდა გაესვას. იმიტომ ჩვენ გვინდა ქართველები ბაღიდან უნდა აღეზარდოთ. ამ ქართველებს ვიძახი დიდი გაგებით და არა სახელი და გვარით ქართველები. ყველაზე დიდი პრობლემა არის იმაში, რომ ჩვენ არ გვაქვს სახელმწიფო. რა თქმა უნდა, არ გვაქვს სახელმწიფო, არ გვექნება განათლების სისტემა, არ გვექნება თავდაცვა, არ გვექნება ჯანდაცვა. ამიტომ უნდა გქონდეს სახელმწიფოს მიზანი, ქმედება და შედეგი. შეკითხვას ხომ არ დასვამ? შეკითხვას დავსალუცით რა არის. გასაგებია. კი, არა, სულ რაღაცა 15 წამი გაქვს. 15 წამში ვერ ჩაეტევე. მე ასევე მინდა გაამახვილოთ ყურადღება ზოგად საგანმანათლებლო სეგმენტზე, ანუ სკოლის ასაკის ვითარებაზე, თუ რასაგნები შემოდის დღეს სკოლაში და როგორ არის ეს აღქმული საზოგადოებაში. ეხლა გაძლევთ 10 წუთს და ამ 10 წუთის განმავლობაში გადაანაწილეთ თქვენი რესურსები და გაგვეცით პასუხი. ვეღარ მოგცემთ სიტყვას. გთხოვთ.
რიგრიგობით უპასუხებ. ბატონ ბესიკის შეკითხვას რაც შეეხება კერძო თუ სახელმწიფო სექტორი, ბატონო ბესიკ მინდა გითხრათ, რომ ეს გამომდინარე იქნება ქვეყნის პრიორიტეტებიდან, თუ პრიორიტეტები განისაზღვრება, შესაბამისად განისაზღვრება პრიორიტეტული პროფესიები და პროგრამები. პრიორიტეტულ პროფესიებზე და პროგრამებზე სახელმწიფომ სრულად უნდა უზრუნველყოს სწავლება, თუმცა ნაკლებად პრიორიტეტულ პროგრამებზე სწავლება უნდა იყოს ფასიანი, ან თანადაფინანსებით და შესაბამისად ამ პროცესში ჩაერთვებიან კერძო სექტორში მოღვაწე განათლების სისტემაში ჩართული უმაღლესი სასწავლებლები. ეხლა ბატონ ვახტანგს რაც შეეხება ბატონი ვახტანგის შეკითხვას პროფესიულ ორიენტაციასთან დაკავშირებით დასვის თქვენ შეკითხვა, მე სრულიად დაგეთანხმებით, პროფესიული ორიენტაცია უნდა იწყებოდეს სასკოლო მერხიდან, შესაბამისად სკოლის მერხიდან სანამ ის დაასრულებს საბაზო განათლებას, სტუდენტ მოსწავლემ დაახლოებით უნდა იცოდეს, უნდა და მასწავლებელსაც უნდა ქონდეს აღზრდელსაც, პედაგოგსაც წარმოდგენა, რა მიმართულებით შეიძლება ამ ბავშვის ცოდნისა და უნარების განვითარება. დღეს პროფორიენტაციის მიმართულებით არის ნაწილობრივი ჩავარდნა, შესაბამისად, როდესაც მიდის პროფესიულ ან უმაღლეს სასწავლებელში სტუდენტი, ის დროთა განმავლობაში აღმოაჩენს, რომ თურმე ეს არ ყოფილა მისი მოწოდება. ამიტომ ეს რა თქმა უნდა დასახვეწია გეთანხმებით. ბატონ დავითს მინდა მადლობა უთხრა შენიშვნისთვის, უბრალოდ ჩვენ აქ არც ფორმატი არ გქონდა დროისგან გამომდინარე, რომ გაგვესახსოვა ქვეყნის მიზნები. ქვეყნის მიზნებს ჩვენ ვთქვით, რომ ქვეყნის მიზნებს უნდა ემსახურებოდეს განათლების სისტემა, თუ ჩვენ პარტიის პროგრამას გაეცნობით და გადახედავთ, იქ მითითებულია ქვეყნის გრძელვადიანი მიზნები და სტრატეგია და ჩვენ ამ შემთხვევაში ჩვენი პარტიის პროგრამიდან ჩვენი პარტიის პროგრამიდან გამომდინარე, ჩვენი მიზანია გრძელვადიან პერსპექტივაში საქართველოს დაიკავოს ამიერკავკასიაში, ახლო აღმოსავლეთსა და შუა აზიის ერთიან გეოსტრატეგიულ სივრცეში თავისი ღირსეული როლი განათლების, მეცნიერების, კულტურის, ინოვაციური ტექნოლოგიებისა და სპორტის განვითარების მიმართულებით. აქედან გამომდინარე, უნდა განვითარდეს ქვეყანაში არსებული ამ მიმართულებებისთვის საჭირო მეცნიერებები და შესაბამისად ტრადიციული მეცნიერებები, რაც იყო, ანუ საბუნების მეტყველო მეცნიერებები. გადავცეთ ქალბატონ დენიზეს და ძალიან გაგვინაცხენდა და გაგვიბრაზდა. მადლობთ. ესე იგი, ბატონო მიხეილ, ქალბატონებო და ბატონებო. ძალიან ბევრს ვფიქრობ, რა ეშველება ჩვენ ქვეყანას. რომელიც ნამდვილად ძალიან დიდ განსაცდელშია დღეს ჩავარდნილი. თქვენ ბრძანეთ, ჯერ უნდა გქონდეს სახელმწიფო და მერე უნდა გქონდეს სახელმწიფო იდეოლოგია, სახელმწიფო უნივერსიტეტი, სახელმწიფო ეკონომიკა, სახელმწიფოს მიზანი და ასე შემდეგ. ჩვენ არ აგვაქვს სახელმწიფო, რომელიც ჩვენ გვეკუთვნის. ეს არ არის ქართველი ერის მიერ შექმნილი და ან ქართველი ერის მიერ დასაკუთრებული სახელმწიფო მანქანა. ჩვენ სახელმწიფოს მართავენ სრულიად გარეშე ძალები. ეს ჩემი სიტყვები და ჩემი პოზიცია არავითარ აღმოჩენას არ წარმოადგენს, გაცხადებულია სრულიად და იქიდან მოყოლებული, შევარდნაძიდან მოყოლებული, მინდა გითხრათ, რომ ერთ კანონს გაგახსენებთ, როდესაც საქართველოს პარლამენტში ჩააგდეს ჯართისა და ხეტყის გატანის კანონი. და საქართველოს პარლამენტის წევრები იყვნენ, ასე ვთქვათ, ეროვნული ინტერესების პოზიციაზე. მაშინვე გამოცხადდა 2000 წელია. მაშინვე გამოცხადდა სავალუტო ფონდის წარმომადგენელი და სხვათა შორის ამ საკითხზე სპეციალური წერილი აქვს შესანიშნავი პოეტსა და საზოგადო მოღვაწეს საერთო გაზეთის რედაქტორს ბატონ ვახტანგ ხარჩილავას. გამოცხადდა სავალუტო ფონდის წარმომადგენელი და უთხრა, თუ თქვენ ამ კანონს ჩააგდებთ და არ მიიღებთ, თქვენ ვერ მიიღებთ ამ და ამ კრედიტს, რომელიც თქვენთვის აუცილებელია ამისთვის და ამისთვის. დავანებოთ თავი. აი სულ ახლახანს ბატონი ბიძინა ივანიშვილი გამოვიდა ასეთი განცხადებით, სრულიად გულწრფელი ადამიანური განცხადებით.
რომ საზოგადოება, რომელიც ითხოვდა ეროვნული ბანკის პრეზიდენტის განთავისუფლებას, მისი განთავისუფლება ბატონმა ბიძინამ ვერ შეძლო და განაცხადა, მე არ მაძლევს უფლებას სავალუტო ფონდი. მესამე მიზეზი გითხრათ. მე გახლავართ უნივერსიტეტის წარმომადგენელი და ქარიშხლიანი აქციებით განთავისუფლეს და აიძულეს, რომ გადამდგარიყო უნივერსიტეტის რექტორი ბატონი ლადო პაპავა, რომელმაც ძალიან დიდი ენერგიით სადა და დაიწყო უნივერსიტეტის დაანგრეული უნივერსიტეტის ფეხზე დაყენება. ვერ დაიცვა ოცნებამ თავისი წარმომადგენელი და ვერ დატოვა რექტორად. ვინ იყო, ან რა იყო ის ძალა, რომელმაც აიძულა ბატონი ლადო პაპავა საკმაოდ არადელიკატური ფორმებით, რომ მას დაეტოვებინა. ამიტომ ჩვენ არ ვფლობთ ჩვენ სახელმწიფო მანქანას. ჩვენ არ გაგვაჩნია სახელმწიფო. იმდენად, რამდენადაც ეს აი შეიძლება შენ მიდიოდე მაგალითად სად ბიჭვინთაში იჯდე მანქანაში და საჭესთან იჯდეს კაცი, რომელიც არავითარ შემთხვევაში ბიჭვინთაში არ წაგიყვანს. ბიჭვინთან მოინდომეთ მანდ. ხო, აი ასეთ მდგომარეობაში ვართ ჩვენ. და ჩვენ მინდა შეგახსენოთ, რომ განათლების სისტემაზე ვსაუბრობთ და თუ ამ საკითხს ესე ვთქვათ არ აქცევთ ყურადღებას, მაშინ გადავცეთ სხვას და სხვა მინდა. ერთი სიტყვით, ბატონო მიხეილ, კიდე ერთი რამ მინდა გითხრათ. ჩვენ ქართველი ერის ფენომენი შეუმეცნებელი გვაქვს და შეუძლებელია რომ ხალხმა რომელსაც არ აქვს საკუთარი ეროვნული შეგნების სიღრმისეული ცოდნა სწორად განსაზღვროს თავისი პერსპექტივა და ხოლო იმისათვის რომ ჩვენი ეროვნული ფენომენი, მისი ისტორია, მისი სიღრმისეული დამსახურებები მსოფლიოს და კაცობრიობის ისტორიის წინაშე ეს ვიცოდეთ, ამისათვის საჭირო არის სწორედ ისეთი სამეცნიერო აპარატის და განათლების ისეთი სისტემის უფლება, რომელიც ჩვენ გვჭირდება ჩვენი ეროვნული განათლებისათვის. ჩვენ ამის უფლებას არავინ არ გვაძლევს. ჩვენ დაგვინგრიეს ისეთი ლაბორატორიები უნივერსიტეტში, რომ საოცარია და სხვათა შორის სრულიად საწინააღმდეგო საქციელით მართავდნენ ჩვენს ქაბატონდენზე რა გვეშველება? როგორ ფიქრობთ? აი რა გვეშველება და ის გვეშველება, რომ ჩვენ აუცილებლად ჩვენი ეროვნული პოტენციალი უნდა გავაერთიანოთ, უნდა მოვიკრიბოთ ძალა, აი ჭირსაშიგან გამაგრებით. თქვენი პარტია პარლამენტში შესვლის ვითარებით გამოასწორებს არსებულ ხარჯებს? იცით რა არის? ჩვენი პარტია არის მე კარგათაც არ ვიცნობ, უნდა გითხრათ, მე ახალი ადამიანი ვარ მათ შორის, მაგრამ ბატონ გიორგის ვიცნობ, კეთილშობილი პიროვნება არის და ღირსეული და ეს პარტია კი არ გამოასწორებს მარტო, აი ის თავისი პოტენციით, თავისი პრინციპები. სააკაშვილი რომ მოხსნა თანამდებობიდან. იცით რა, თუ არავინ არ დაიწყო და თუ არავინ არ შეუდგა, თქვენ ხო გაქვთ აი ეგრე ერთობის ის მესიჯი ძირითადი, ხო? აი ეს ერთობა ფაქტიურად თქვენ გიერთდებათ ეს პარტია, თქვენ უერთდებით ამ პარტიას. ჩვენ არ გვაძლევენ საშუალებას, რომ ერმა თავის წიაღში იპოვოს ძალა, თვითონ მოიკრიბოს ძალა და თავის თავს უშველოს. ჩვენ როგორც კი ესე იგი გამოვედით ამ საბჭოთა კავშირიდან, მაშინვე ჯერ ერთი ჩვენ არ ვფლობდით მსოფლიო რეალობას და ეს გამოიყენა შესანიშნავად იმ ძალებმა, რომლებიც იმისთვის კი არ გვიჭერდნენ მხარს, რომ ჩვენი თავისუფლება და ჩვენი დამოუკიდებლობა ძალიან ეხალისებოდა და თავს იკლავდნენ. იკლავდნენ თავს იმისთვის, რომ მათ ყავდათ თავიანთი მეტოქე საბჭოთა კავშირის სახით მსოფლიო ბატონობაში და საჭირო იყო დაშლა ამ საბჭოთა კავშირის და ჩვენ ეს ამოცანა არ ქონდა. ჩვენ გამოვედით ეროვნული მოძრაობით და თვითმყოფადობის სურვილით, რომელიც მსოფლიოში არავის არ აინტერესებდა. და მივიღეთ რა, ლიდერებს ჩვენ მერაბ კოსტავა უკვე გარდაცვლილი იყო, როცა გამოვედით საბჭოთა კავშირიდან და ზვიად გამსახურდიას, რომელიც დარჩა ესე იგი ეროვნული მოძრაობის ლიდერად, ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა გამოუცხადა, თქვენ მიდიხართ დინების საწინააღმდეგოდ და შესანიშნავად უპასუხა ზვიადმა, დინების თანხმედრილად მიდიან მხოლოდ მკვდარი თევზები და მოიყვანეს პიროვნება, რომელიც
შექმნიდა საქართველოში მკვდარი თევზების ქვეყანას. აი ჩვენ მივიღეთ შევარდნაძის შემდეგ პოლიტიკა, რომელიც მთლიანად ემსახურება მკვდარი თევზების ქვეყანას და რაც შეეხება განათლებას, და რაც შეეხება განათლებას, ეს განათლება რას ემსახურება, იცით, ხალხის გამოთაყვანებას, ქართველი ხალხის გამოთაყვანებას, მოტყუებას, ცდომილებაში შეყვანას და არც ერთ შემთხვევაში ის არ ემსახურება განათლებას, არც ერთ შემთხვევაში. და იმისათვის რომ მივაღწიოთ ჩვენ განათლებას, იმისათვის რომ მივაღწიოთ ჩვენ საქართველოში ნამდვილ ეროვნულ განათლებას და მართლა მსოფლიო რანგისას, სხვათა შორის დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ ქალბატონ დენისა და თხოვთ დაუბრუნოთ თქვენს ლიდერს მიკროფონი. და ერთი წუთით, ესე იგი საჭიროა ქართველმა ხალხმა აი იმ პოტენციალით, რომელიც მას გააჩნია და ქართველ ხალხს, ეს არის უნიჭიერესი ხალხი და ქართველი ხალხი ისეთ მდგომარეობაში ჩააგდეს, რომ სამარცხვინო და შეურაცხყოფილ მდგომარეობაში. ქალბატონ დენისა, მე მინდა პირობა და ერთი სიტყვით, ჩვენ უნდა შევცვალოთ, ჩვენ უნდა ჩვენ მოვათ თქვენ საქმეს გაქნევინებთ ჩვენს ეთერში. ქართულმა ხალხმა უნდა შეცვალოს ის სახელმწიფო მექანიზმი, აი ესე იგი, ის მყრობელობა, მან უნდა დაისაკუთროს თავისი სახელმწიფო. ქართველი ხალხი უნდა შევიდეს სახელმწიფო აპარატში და ქართულმა ძალამ, ესე იგი, გვარით ქართველმა კი არა, სულით ქართველმა უნდა მართოს საქართველოს სახელმწიფო. აი ეს არის საჭირო. დღეს ჩვენ არ აგვაქვს სახელმწიფო. დღეს ჩვენ არ აგვაქვს დამოუკიდებლობა, ჩვენ ვართ დამპყრობელი ქვეყანა, რომელ განათლებაზეა ლაპარაკი. და დამპყრობელი მართავს განათლებასაც, ეკონომიკასაც და ყველაფერს. მე გეტყვით, ეხლა არ გამაჩეროთ. ეკონომიკის სამინისტრომ 2014 წელს ეკონომიკის სამინისტრომ დაამტკიცა პროექტი ცხეთა იერუსალიმი ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრომ ერთი გამარკვიეთ რომ ისრაელიდან ჩამოსული ერთი პიროვნება რომელიც ცხეთაში იყიდის ქალაქ მუზეუმში 1 ჰექტარ მიწას და თავის კომერციულ ცენტრს გააკეთებს იქ რა ეკონომიკური განვითარება მოყვება საქართველოში ამას და თუ ნიშნავს ეს ეკონომიკის განვითარებას გამარკვიეთ ერთი რა შუაში ეკონომიკის განვითარება და იმაში ცხეთაში იერუსალიმის აშენება თუ მე მეკითხებით არა თან იცით რა კომერციული ცენტრის ეს არის კომერციული და თუ კომერციული თვალსაზრისით ობიექტი შენდება და ვითარდება, ის რა თქმა უნდა ამონაგებს ღებულობს და ამონაგების შესაბამისად საგადასახადო გადასახდელებს იხდის. ამ თვალსაზრისით სახელმწიფო დაინტერესებულია, რაც შეიძლება მეტი ამონაგები მიიღოს სამეწარმეო სექტორმა, რომ შესაბამისი გადასახადები მოექცეს ბიუჯეტში. ამ შემთხვევაში ბატონო მიხეილ სანამ ჩვენ მგონი სხვა არ მივხვდებით ხასიათს ავრებთ აქ და სხვა რამეზე არ მივხვდებით რომ ჩვენ 25 წლიანი გამოთაყვანება ამ პოლიტიკური რიტორიკით უნდა შევცვალოთ, მანამ საქართველოს არ ეშველება და არც საქართველოს განათლების სისტემა. ქალბატონ დენისა, ძალიან დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ და ბატონ გიორგი, გთხოვოთ მინდა, რომ წარმოგვიჩინოთ თქვენი გუნდურობა. ანუ მარტო თქვენ აპირებთ პარლამენტში, ესე ვთქვათ, აქტიურობას და ბობოქრობას, თუ გუნდის წევრებსაც აქვს. ჩემი გუნდის ყველა წევრი სათითაოდ იბობოქრებს პარლამენტში. ასე რომ ეს იყო ქალბატონი ნომერიც რომ შეგვახსენოთ ხანდახან. 17 ნომერი. თუ თქვენც დაგავიწყდათ. არა, დავიწყებით, რა დაგვავიწყებს 17 ნომერს? 17 ნომერი. 17 ნომერია ჩვენი პარტიის ნომერი საარჩევნო უბნებთან, რომ როდესაც ეხლა ჩვენ ძალიან გაგვიქცათ, რომ და ფაქტიურად არ ვიცი, შეიძლება ერთ საკითხს არც ეყოს. ამიტომ მოდით რა ვქენათ, იცით? გინდათ აიღეთ საკითხი, გინდათ თქვენ თვითონ დაასახელეთ და გავიხილოთ რაღაცა მნიშვნელოვანი თემა. აი მეუფემ აიღო ბილეთი და იქნებ წავიკითხოთ. მაგალითად ასეთ მიკროფონში. როგორ მიგაჩნიათ როგორ უნდა აღდგეს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა და რას განახორციელებთ ამისათვის უშუალოდ. მეუფე შეგიძლია თქვენ დაიწყოთ ამაზე საუბარი. მაშინ გაძლევთ 10 წუთს გუნდს მთლიანად და გთხოვთ ჩაეტიოთ რა, ისე გაანაცვლოთ. თავისთავად ცხადი არის ადამიანებია, ეხლა ჩვენი საქართველოდან 2 მილიონი ადამიანი არის გასული. ლუკმა პურის საძებნელად. და იცი რომელ ქვეყნებში მიდიან? სადაც აყვავებულია ყველაფერი. ეკონომიკა, სადაც აყვავებული არის ცხოვრება
არც ერთი ადამიანი არ წავალის ისეთ ქვეყანაში, რომელი ქვეყანაც გავკოტრებული არის, თავისთავად ცხადი არის. ჩვენ რო აღვადგინოთ ჩვენი ტერიტორიული მთლიანობა, ერთადერთი გზა არსებობს, რომ ჩვენ ვიყოთ მოწოდების სიმაღლეზე, განათლებით, ეკონომიკით, სინდისით, ნამუსით, პატიოსნებით, რომ დაინტერესდნენ დაუშვოთ აფხაზები, დაინტერესდნენ მაგალითად ოსები და დაინტერესდნენ დანარჩენები, ვისთანაც ჩვენ პრობლემა გვაქვს და გარდა ამისა, ჩვენ ხედავთ, რომ დღეს ჩვენი პოლიტიკა დაემსგავსა ჩოგბურთს. ორი უზარმაზარი იმპერია თამაშობს, პოლიტიკას თამაშობს და მათ შორის ჩოგბურთის ბურთად ჩვენ ქართველები ვართ გამოყენებული. გვირტყამე 25 წელიწადია, 25 წელიწადი ეს საცოდავი ბურთი განადგურდა, გაუბედურდა და ერთადერთი გზა არსებობს ჩემი აზრით, რომ ეს ბურთი უნდა გამოეცალას. თუ არ გამოეცლება იქა, ეს ბურთი განადგურებული იქნება. ამიტომ ჩემი მაგალითად აზრით, ერთადერთი გზა არის, რომ ქართველმა ერმა აღიარას ნეიტრალიტეტი. ამას როგორც ამბობდა მაგალითად გიორგი ისა ჩვენი უდიდესი ეპისკოპოსი კიკოძე, გაბრიელ კიკოძე, ჩვენც ამას ვაღიარებთ. გარდა ამისა, ის რიტორიკა უნდა შეიცვალოს ერთი იმპერიისადმიც და მეორე იმპერიისადმიცაც, რომ ყველა გამოდიან და ისეთ გამაღიზიანებენ სიტყვებით მიმართავენ ამასა, რომ ეს ჩვენთვის არაფერს სასიკეთოს არ მოიტანს. ამიტომ ჩვენი რიტორიკა უნდა იყოს თბილი. ჩვენთან ჩამოდიოდნენ, მე მახსოვს შალიკაშვილი რო ჩამობძანდა, თქვენი გასაღებიო მოსკოვში არის თავისუფლების. ამიტომ თუ ეს მოხდებოდა, რომ ჩვენში განათლებაც ნორმალურად წარიმართებოდა, ეკონომიკაც ნორმალურად წარიმართებოდა, მე უყურებ ხოლმე რომ არავის არ უნდა რომ ქურთთან სიახლოვე ჰქონდეს, არავინ არ უნდა რომ გათახსირებულ ადამიანთან ურთიერთობა ჰქონდეს, ჩვენ ჯერ უნდა მოაგვარათ ჩვენი თითოეული პიროვნების მდგომარეობა, რომ ჩვენ ვიყვნეთ მიმზიდველები ვიყვნეთ, მართალნი ვიყვნეთ, პატიოსანი ვიყვნეთ, მშვიდობის მოყვარენი ვიყვნეთ და მაშინ უკვე შეიძლება რომ ჩვენ დავესაუბროთ. ჩვენ გვეუბნებიან რუსეთი უკვე ამბობს რომ დაესაუბრეთ თქვენა, დაესაუბრეთ აფხაზეთს, დაესაუბრეთ ოსებს. ვერ დავესაუბრებით თუ ჩვენ ესეთი ერთმანეთთან კინკლაობა გვექნება. ვერავითარ შემთხვევაში პარტიები თუ ასე გამოხტებიან და თქვენ იცით როგორი სიტყვებით მიმართავენ ერთმანეთსა. ან რუსებს, ან ამერიკელებს და უკვე 25 წელიწადი არის ჩვენ ჩაჭიდებული ყავა ესე თოკია გაჭერილი ერთ საკეთ მხარეს, ერთ იქით მხარეს და ამ უბსკურულის პირზე ვართ ჩვენ და როდის გავიგლიჯებით ჩვენ არ ვიცით. არ ვიცით. ერთადერთი არის ქვეყანა უნდა აყვავდეს, პარლამენტში უნდა შევიდეს სინდისიერი ადამიანები. როგორ მიიღებს ჩვენი მომავალი თაობა განათლებასა, როცა ყოველთვის ესმის, რომ ვიღაცები შედიან მხოლოდ იმის დავთ, რომ მომხვეჭელები გახდნენ, რომ მიითვისან ის გაუბედურებული ხალხის ის ეკონომიკა, მიითვისან იმათი ფული, მიითვისან იმათი იყიდან იმათი შრომა. არავითარ შემთხვევაში ჩვენთან არავინ არ მოვა მასში. ერთადერთი გზა არის ჩვენ თავისთავად ცხადი არის, რომ ომით ვერ დავიბრუნებთ ტერიტორიულ მთლიანობას, არა გვაქვს ჩვენ ეს პოტენციალი, არ შეიარაღება გვაქვს, არც იმდენი სამხედრო ძალა გვაგაჩნია. ერთადერთი არის გზა ამ შემთხვევაში ჩვენა მშვიდობიანად, სინდის ნამუსით, პატიოსნად, კარგი მოზომილი ლაპარაკით, თბილი დასაუბრებით ყველასთანა და თუ კი ჩვენ ავღორძინდებით, ისინი თვითონ მოვლენ ჩვენთან. ისინი უკვე განიცდიან თქვენ არ გეგონას რომ ის რაც გააკეთეს მაგალითად აფხაზეთმა, ან რაც გააკეთა სამაჩაბლომა, თითქოს ისინი კმაყოფილები, ისინი უკვე ხვდებიან რომ იმათ წააგეს ასეთი გასული წააგეს, ცხოვრება წააგეს, არ გეგონას თქვენ. ჩქარე აფხაზები აღარ იქნებიან. თუ ესე გაგრძელდა იმათ, ამას ხვდებიან ისინი, ასევე ხვდებიან ოსი. მეუბნები, თქვენ იცით ალბათ რომ ჩვენს ქვეყანაში, საქართველოში ასე ვთქვათ, უმაღლეს დონეზე არის აყვანილი ევროატლანტიკური მისწრაფება და იქით სვლა, ანუ ჩვენი მთავარი პრიორიტეტი ის კი არა კონსტიტუციაში შეტანითაც კი იმუქრებიან ზოგიერთი პარტიები, არის ნატოში გაერთიანება. თქვენ როგორ მიგაჩნიათ თქვენ პარტიას რა ხედვა აქვს ამ თვალსაზრისით და ამასთან ერთად მაინტერესებს არის მოსაზრება და ტენდენცია რომ უნდა აღდგეს რუსეთთან დიპლომატიური ურთიერთობა. აი ამ ორ რადიკალურ ფორმაციას როგორ უყურებს თქვენი პარტია?
მე მაგალითად უყურებ, რომ რუსეთთან უნდა აღსდგეს ურთიერთობა, მე ვამბობ, ისეთი არა, რომ მაგალითად იქ ვიღაცის მონა იყო რაღაცა. ასეთივე თბილი ურთიერთობა უნდა გქონდეს ამერიკის შეერთებულ შტატებთან, აქ ასე არის, რომ მაგრამ შესვლა ნატოში შესვლას უკვე ჩვენ გვატყუებენ წინ რამდენი 25 წელიწადია. 25 წელიწადია. ამ ნატოში შესვლით ჩვენ ყველაფერი დავკარგეთ. არც ერთ ბამეში სამხედრო ბამეში დაჯგუფებაში არ უნდა შევიდეთ. ჩვენ უნდა დავიჭირათ ნეიტრალიტეტი. ერთადერთი გზა, მე მაგალითად მეჩვენება, რომ ერთადერთი გზა არის ესა და დალაპარაკება უნდა ვაწარმოოთ. კარგი რიტორიკით. დალაპარაკება უნდა ვაწარმოოთ. როგორც რუსეთთან, ისე შეერთებულ შტატებთან. არ შეიძლება ასეთი რიტორიკით ლაპარაკიან ერთთან და მეორეს. ბატონ გიორგი, მაინტერესებს. აი, მამა მეუფემ თქვა, რომ ჩვენ თვითონ უნდა დავიწყოთ საუბარი აფხაზებთან და ოსებთან. კი ბატონო. რა უნდა შევთავაზოთ მათ? ჩვენ უნდა შევთავაზოთ განვითარებული ეკონომიკა. ჩვენთან თვითონ ჩვენი ქვეყნის სამართლიანი მოწყობა და არა მარტო აფხაზებზე არის აქ საუბარი და ოსებზე. ჩვენი პარტია მუშაობს იმაზე, რომ ერთიანი კავკასიის სახელმწიფოს იდეა განხორციელდეს. ეს იდეა ისეთ პარტიებს, რომელთანაც თანხვედრა გაქვთ ამ იდეებში და ამ ხედვებში. პარტიებთან მიმართებაში ახლა პროგრამები ჩვენთან აქ სტუმრად იყოფებოდნენ პარტიები, რომლებიც ანალოგიური ხედვები აქვს. არ გქონიათ ამაზე გაუშვათ გაფიქრება, რომ თქვენნაირად ხვებიც ფიქრობენ და შეიძლება ფიქრობენ, როგორ არ შეიძლება, რომ ჩვენნაირადაც ფიქრობდნენ და შემდგომში ეს ჩვენი აზრები შეჯერებული იქნება და ერთობლივად განვახორციელებთ ამ პროგრამას. მაგრამ ამ ეტაპზე ჯერჯერობით ჩვენ გვაქვს დამუშავებული ამ მიმართულებით, როგორ უნდა განვახორციელოთ, გავასაჯაროებთ, მაგრამ ჩვენ არ მოგვეცა საშუალება იმის, რომ ჩვენი პოზიციები ჩამოაყალიბოთ და საზოგადოებას გავაცნოთ. სათითაოდ პარტიებთან მოლაპარაკებების საშუალებაც კი არა გვაქვს, მით უმეტეს აღნიშნეთ, რომ ახალი შექმნილი პარტია არის, თუმცა ეს პრობლემები ათეული წლები არის, რაც არსებობს და აკადემიაში იქნა დამუშავებული. ჩვენს აკადემიაში საკმაოდ სერიოზული მუშაობა მიდის ამ მიმართულებით. ჩვენ ვფიქრობთ კავკასიის ფედერალურ მოწყობაზე, ანუ შევთავაზოთ კავკასიის სახელმწიფოებს ფედერალური მოწყობის ერთიანი სახელმწიფოს ჩამოყალიბება. საკმაოდ რთული საკითხი არის. საკმაოდ რთული საკითხი. კი ბატონო, იყო ისტორიაში წინა საუკუნის ისტორიაში, როდესაც ერთიანი კავკასიური სახელმწიფო ჩამოყალიბდა. დღეს იმ სახით შეიძლება ვერ შევქმნათ, მაგრამ ჩვენ უნდა შევთავაზოთ კავკასიის ერებს და კავკასიის სახელმწიფოებს ერთობლივად შევქმნათ რაღაც გაერთიანება, როგორც დაუშვათ და ევროგაერთიანება, მსგავსი კავკასიური გაერთიანება, რაც განაპირობებს ჩვენი ქვეყნის განვითარებას. დამოუკიდებლად საქართველოს ამ ეტაპზე თქვენ დრო მოიწურა, მე ხოდიში მინდა მოგიხადოთ, თქვენი პოზიცია გასაგებია, თუმცა საწყის ეტაპზე ის დამოკიდებულება, რომ ჩვენ ტერიტორიული მთლიანობა გვაქვს აღსადგენი, გარდა ისახა მთლიან კავკასიურ ერთიან სახელმწიფოში. კი ბატონო, ეს აუცილებელიც არის. ჩვენ ასე განვიხილავთ. სამართლებრივ კოლიზიასაც ქმნის და მოდით ახლა ანალიტიკოსებს ძალიან მოკლედ, იმიტომ რომ დროში ვართ ძალიან შეზღუდულებით, დავიწყოთ კახა, სულ რაღაც ერთ წუთში უნდა ჩაეტიოთ თუ შეიძლება. ესე იგი, ჩვენ უნდა შევთავაზოთ მთელ სოფლიოს კეთილგანწყობა. ჩვენ არ უნდა ვიქცეთ პოლიგონად, რა თქმა უნდა, თქვენც ეს კარგად იცით და არ უნდა იყოს დაპირისპირება. საქართველოს დღეს არის დაპირისპირების ორი გიგანტი სახელმწიფოს წამაღიზიანებელი დაპირისპირების. ჩვენ უნდა ვიყოთ მომირგებელი, მშვიდობის ყოფილების ქვეყანა უნდა ვიყოთ. რაც შეეხება განათლებას, მინდა გითხრათ, რომ თქვენ რატომღაც მინდა დაგეხმაროთ და შუიდან იწყებთ ამ კურნალობას რა. აუცილებლად უკვე სკოლის მოსწავლემ უკვე იცის, რომ ცუდი მოხელე ჯობია კარგ კალატოს. ამიტომ ეს მენტალობა ბაღიდან უნდა დაიწყოთ რა, უნდა მიხვდეს ის და უკვე გვიანი იქნება, როდესაც თქვენ მოსწავლე შესთავაზეთ რომელიმე პროფესიული იმის შერჩევას, სასწავლებელი შერჩევას.
აი ეს მინდა მოკლედ უცებ. ბატონო საკითხი გასაგები არის, მაგრამ პროფესიულად ჩამოყალიბების საკითხი უკვე სკოლის ასაკიდან იწყება და სკოლაში უნდა მაგრამ ნიადაგი ბაღიდან უნდა მოემზადოს, იმიტომ რომ სკოლის მოსწავლემ დღეს ეხლა თქვენ ახლა შეწყვეტეთ საუბარი თუ შეიძლება ბატონო გირავით. აი თქვენ ხო ფიქრობთ ეხლა რომ რა თქმა უნდა ცუდი ჩინოვნიკი ჯობია კარგად, იმიტომ ეს მენტალობა არის იმაში რა. და ამიტომ თუ თავიდანვე ბავშვობიდან არ აღიზარდა რომ ის კაი კალატოზი გაცილებით მაღალ სოციალურ მდგომარეობაში დგას ვიდრე ცუდი ჩინოვნიკი, ეს მაგარჩევნას არ გავაკეთებს. ჩვენი ქვეყანა დიდი ხანია დამოუკიდებელია და დღეს სკოლაში ერთი გმირიც კი არ ისწავლება, თანამედროვე გმირი მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი ქვეყანა აი ამ წლების განმავლობაში სულ ომი და ბატონ გიორგი პროგრამაში დეტალები ეს მიკროფონის გარეშე აზრი არ აქვს საუბარს. ბატონ გიორგი, ბატონებო, ქალბატონებო, პარლამენტში რეგლამენტის მიხედვით თქვენ იცით, ძალიან შეზღუდულია დრო, უცებ გამოგირთავენ მიკროფონს და რამდენიც გინდა ელაპარაკეთ მერე. ამიტომ უნდა მივეჩვიოთ, რომ დროის მოკლე პერიოდში გამოთქვა თქვენ შეხედულება. ბატონ ვახტანგ, შევეჩვევით. კი ბატონო, მე მივესალმები მეუფეს იმ სულისკვეთებაში, რაც მან ჩამოაყალიბა, მართალია ჩვენი თავი ჩვენ უნდა გვეყუდნოდეს და პრინციპული კადრები და ეროვნული სულისკვეთებით აღჭურვილი კადრები უნდა ყავდეს სახელმწიფო ორგანოებში, მათ შორის პარლამენტში ალბათ. რაც შეეხება ბატონო გიორგი თქვენს ინიციატივას იმის თაობაზე, რომ ჩვენ ახლა კავკასიის გაერთიანებაზე ვიფიქროთ, ეს არის ძალიან სახიფათო და მე პირადად გირჩევთ, რომ ამ თემაზე, ამ მიმართულებით თავი შეიკავოთ, იმიტომ რომ ერთ-ერთმა პოლიტიკოსმა დავასახელებ, მე მგონი არ გამინაწყენდება, ბატონმა დავით თევზაძემ განაცხადა აქ, რომ რუსეთის გაღიზიანება იმან კი არ გამოიწვია, რომ ნატოსკენ ავიღეთ ჩვენ გეზიო და ტორპედირებას ვახდენდითო ფაქტობრივად ნატოს მიმართულებითო ჩვენი მიზნების. არამედ იმანო, რომ ვიღაცას მოუვიდა თავშიო ჩრდილოეთ კავკასიასაც გადაწვდაო. და ეს ამან უკვე დიდი გაღიზიანება გამოიწვია რუსეთისო. ამიტომ დიდი მადლობა. ჩამოსაყალიბებელია პარტიას ალბათ თავისი ხედვა. არა, ეს თუ შეიძლება კავკასია დრო გამირვის, დრო გამირვის. თქვენ მოგცემთ დროს. შეიძლება. არა, თქვენ უნდა თქვათ, თუ შეიძლება დაასრულოთ რა, დრო გეწევთ. მე მინდა ვთქვა, რომ თქვენს პოლიტიკურ პარტიაში ვინც ყველაზე მეტად პოლიტიკურად აზროვნებს, ბოდიშთა ესეთი ყვახე იმისთვის, ეს არის მეუფე. მან ძალიან კარგად და პოლიტიკურად სწორი და მკაფიო აქცენტები გააკეთა იმ საკითხთან დაკავშირებით, რაც მას ეხებოდა. არ ქონია ეს. რაც შეეხება ერთიან კავკასიურ სახს, მეც გირჩევდით, რომ ერთად განვიხილოთ ეს და გაითვალისწინეთ, რომ ჯერ სომხეთ-აზერბაიჯანის ის ძალიან ძნელი იქნება. რუსეთის რომ ჩავთოთ კავკასიაში და ერთიანი რაღაცის შექმნათ, არის ერთი მომენტიც, თუ კი ჩვენ ტერიტორიაზე გადაადგილეთ, თავისუფალ გადაადგილებას იმას ვამთ 9 მილიონი აზერბაიჯანი და 9 მილიონი აზერბაიჯანელის ასიმილაცია მოხდება საქართველოს მიწებზე და აქ არაბები და ისინი უკვე მოსაგონარი იქნება. დიდი მადლობა. ნანას მიაწოდეთ თუ შეიძლება, მე ბოდიშვიხტი ნანას არ მივეცი მაშინ სიტყვის საშუალება. ეხლა ვაძლევ. მე მოგესალმებით ყველა თქვენთაგანს. ძალიან კარგია, რომ თქვენ ესეთი კარგი იდეები გაქვთ და სურვილები გაქვთ, მაგრამ არ ამგონია, რომ მზად იყოთ იმისთვის, რომ პარლამენტში რაღაცნაირად თქვენი ადგილი იპოვნოთ. მე გისურვებდით, რომ ამ 4 წლის განმავლობაში კარგად მომზადებულიყავით, უკეთესად გაერკვეთ, იმიტომ რომ იდეოლოგია, ბრძანეთ, რომ იდეოლოგია არ აქვს ჩვენ ქვეყანას, ბრძანეთ, რომ განათლება იმ არ არის იმ მდგომარეობაში, რომელშიც უნდა იყოს ეკონომიკა, არა გვაქვს მზად ყველაფერი. მე არ ვიცი, რამდენად თქვენ შეძლებთ პარლამენტში რომ შებრძანდეთ, რომ ეს ყველაფერი თქვენ გამოასწოროთ და რაღაცნაირად, რა ვიცი, უკეთესი გახადოთ ჩვენი ცხოვრება. ჩემი აზრი ასეთია. კონკრეტიკა გაგტათ დღევანდელ დღეს. იქნებ მე ვცდები უკაცრავად. დიდი მადლობა. ბატონიკა, ძალიან მოკლედ თუ შეიძლება. შევიცლები მოკლედ. რა თქმა უნდა, ჩვენ აფხაზებს და ოსებს უნდა დაველაპარაკოთ, პირდაპირ მათ უნდა დაველაპარაკოთ და გავარკვიოთ რა უნდათ მათ, რა გვინდა ჩვენ. ეს ერთი მხარეა და აუცილებელია, მაგრამ არის რუსეთს რაც შეეხება, რუსეთთან არის ერთი პრობლემა და ეს პრობლემა ძალიან მნიშვნელოვანია, მას ოკუპირებული აქვს საქართველოს ტერიტორია. ამიტომ ჩვენ მასთან ვერ გვექნება ესეთ ურთიერთობა, როგორც სხვა ნებისმიერ ქვეყანასთან. ჩემის აზრით. ჩემს აზრით კი არა, ნამდვილად ასეა. ნამდვილად ასეა და ზუსტად.
ეს მან უნდა გაითავისოს. ეს უნდა ითქვას რა, ეს ასეა. რუსეთს აქვს საქართველოს 1/5 ოკუპირებული. სანამ ეს ასეა, მასთან ვერ გვექნება ისეთი ურთიერთობა, როგორც სხვა ქვეყანასთან. აფხაზებს და ოსებს უნდა დაველაპარაკოთ პირდაპირ, უნდა გავაგებინოთ ჩვენი და გავიგოთ მათი. ეს უეჭველად ასე. ნამდვილად დიდი და ყველაფერი უნდა გავაგებოთ ამისად. შეწყვიტეთ. კარგით, მე მინდა მოგცეთ შესაძლებლობა სულ 3 წუთის განმავლობაში თუ გნებავთ ამ თემას საერთოდ ნუღარ შეეხებით და მიმართეთ ამ მომრჩეველს, გამოხატეთ თქვენი შეხედულება, გამოთქვით ის, რისთვისაც აიღეთ ეს ვალდებულება და ამბიცია შეხვიდეთ პარლამენტში და რატომ უნდა შემოხაზოს თქვენი ნომერი ამ მომრჩეველმა და რატომ უნდა მოგცეთ ეს ხალხის მანდატი თქვენ პარტიას. 3 წუთის განმავლობაში ჩაეტიეთ თუ შეიძლება. უმთავრესი ჩვენი მიზანია გახლავთ განათლების სისტემის მოწყობა და საშუალო ფენის შექმნა ჩვენს ქვეყანაში. სამწუხაროდ ჩვენ იმის დრო და საშუალება არ მოგვეცა გვესაუბრათ სოციალურ საკითხებზე, რომელიც ჩვენ პარტიაში საკმაოდ კარგად არის დამუშავებული, თავისთავად პარტია წარმოადგენს ისეთი ჯგუფების გაერთიანებას, სოციალური ჯგუფების გაერთიანებას, მე მინდა ამასთან ხაზის გასმა და რაც მთავარი არის ქვეყანაში საშუალო ფენასთან დაკავშირებით, საშუალო ფენის შექმნასთან, სამეწარმეო ფენის შექმნასთან დაკავშირებული პროექტების გაცნობა. ძალიან ცოტა დრო გვაქვს, მინდა გითხრათ, ყველა ჩვენი წარმომადგენელი საზოგადოებას ვერ გაეცნო თავისი შეხედულებებითა და თავისი პროგრამებით. 2 საათი დაგითმეთ, ბატონო გიორგი. ძალიან ცოტა დრო არის. 2 საათი. ძალიან ცოტა დროა, მინდა გითხრათ. კარგით, დროს კარგავთ კიდე. ძალიან ცოტა დრო არის 2 საათიც და საათითაოდ თითოეულ წარმომადგენელს დღეს რო დათმობოდა 2 საათი, მათაც არ ეყოფოდათ. ეს საზოგადოებისთვის გაეცნოთ თუ რა პრობლემები არის ქვეყანაში და როგორ ვაპირებთ ამის გადაწყვეტას. თუნდაც იმ ანაბრებთან დაკავშირებულ საკითხებს, რომელიც ხმადაღებული არის და დღემდე ვერ დაბრუნებულა და ყველა თავის გეცინებათ, მაგრამ ეს საკითხი არის უმარტივესად გადასაწყვეტი. თუ მაქვს დრო 2 სიტყვით ვიტყვი ანაბრებთან დაკავშირებულ საკითხს. იმიტომ რომ ყველას აინტერესებს ეს საკითხები, პენსიებთან დაკავშირებული საკითხები. როდესაც გამოდიოდნენ და იძახდნენ, რომ რუსული პენსიებზე არაა საუბარი, აქ არის საუბარი საბჭოთა პენსიაზე და საბჭოთა ანაბრებზე. როდესაც საბჭოთა კავშირი დაინგრა, რუსეთმა აიღო ვალდებულება საბჭოთა კავშირის ვალების გასტუმრების. ეს არის შიდავალი, რომელიც სახელმწიფოს არ მოუთხოვია რუსეთისათვის. თუ 20 მილიარდი არის ანაბრები არის 20 მილიარდამდე დაახლოებით ცოტა მეტი თუ არა. და სწორედ ჩვენ უნდა მოვთხოვოთ რუსეთის სახელმწიფოს გაისტუმროს ის ვალდებულება, რა ვალდებულებაც აიღო. თუ რუსეთი ამას არ გააკეთებს და არ გადაიხდის, ამის მექანიზმი არსებობს. ჩვენ შეგვიძლია ეს ვალი გავყიდოთ. ესა ელემენტარული გასაკეთებელი, მთავარია სახელმწიფოს მიერ იქნას პოლიტიკური ნება, ასე რომ ვთქვათ. რაც შეეხება პრინციპულობა პენსიებთან დაკავშირებით 10 ლარით მიმართეთ ამ მომრჩევლებს, ბატონ გიორგი გირჩევთ, იმიტომ რომ შეგიწყვიტავთ საუბარს. იმიტომ რომ ვერ ვასწრებთ. პენსიებთან დაკავშირებით 10 ლარით მომატება კი არა, ეს უნდა იყოს საარსებო მინიმუმს დამატებული წელთან ამსახურება და დამსახურება. საარსებო მინიმუმი არ არის 150 ლარი და 200 ლარი პენსიის ასაკის ადამიანისათვის ჩვენ დავთვალეთ დღევანდელი დღიდან გამომდინარე და აი გავითვალისწინეთ ყველაფერი რაც კი აუცილებელი არის პენსიისათვის 887 ლარზე ავედით დღევანდელი რეალური იმით როდესაც გქონდა საუბარი ფუფუნება არის ეს არაა ფუფუნება ეს არის რეალობა რაც ჭირდება პენსიონერს იქ უნდა შევიდეს სტომატოლოგიური მომსახურებაც იქ უნდა შევიდეს სრული სამედიცინო მომსახურებაც და ასე შემდეგ მომიტევეთ გთხოვთ მათქმევინეთ ვერ გათქმევინებთ იმიტომ რომ მაგ შემთხვევაში მე ჩემ ფუნქციას დავარღვევ მაშინ ამ მომრჩეველს მიმართავ რომ რაღაცნაირად ჩვენ გვინდა რომ შევცვალოთ საარჩევნო კოდექსი რომელიც ასეთ დღეში გვაყენებს ჩვენ პარტიებს არ გვაძლევს საშუალებას რომ საზოგადოებას წარუდგინოთ ჩვენი პროგრამები და მოგვეცით საშუალება რომ რაღაცნაირად შევიდეთ პარლამენტში და დავაყენოთ ის საკითხი რომ საარჩევნო კოდექსი შევცვალოთ რაზეც პირველ განყოფილებაში ვისაუბრებთ უამრავი ესაა უმნიშვნელოვანესი რომ ჩვენ მოგვეცეს საშუალება იმის რომ ამ მომრჩეველთან მივიდეთ
დიდი მადლობა. დიდი მადლობა. და 17 შემოხაზეთ. დიდი მადლობა ძვირფასებო, დიდი მადლობა ანალიტიკოსებს. მე მინდა საზოგადოებას მივმართო და მოვახსენო ის შედეგები, თუ რაზეც ვიყავით ორიენტირებული და რაც გამოგვივიდა. ჩვენ მივმართეთ აბსოლუტურად ყველა პარტიას, გამოვაქვეყნეთ ზოგადად საზოგადო რესურსებით ის პოზიცია, რაც გამოიყენა ჩვენი ეთერით პარტიებმა ამ ხნის განმავლობაში და შესაბამისად საზოგადოების წინაშე წარდგენ თავიანთი ხედვებით, თავიანთი პოზიციებით. ამასთან დაკავშირებით ჩვენ მივიჩნიეთ, რომ საზოგადოება უნდა ყოფილიყო ჩართული მათთან დიალოგში და შესაბამისად ანალიტიკური ჯგუფი ჩავრთეთ გადაცემაში, რომელმაც მეტნაკლებად გაართვა თავი და ამ საკითხზე რეზუმირების სახით მინდა კიდევ დავუშვა ერთი 15 წუთიანი ეთერი, რომელიც განხორციელდება ამ გადაცემის შემდეგ და უკვე უშუალოდ ანალიტიკურ ჯგუფთან ერთად ჩვენ 15 წუთის განმავლობაში გავაკეთებთ იმ შედეგების რეზუმირებას, რაც გავიარეთ ამ ხნის განმავლობაში. ამასთან ერთად მინდა შეგატყობინოთ, რომ ხვალ ჩვენი ეთერი დაეთმობა 3 საათის ფარგლებში, ეს უპრეცედენტო შემთხვევაა, როდესაც პირდაპირ ეთერში 3 საათი ვიქნებით, თითქმის ყველა პარტიის თითო მაჟორიტარ წარმომადგენელს. ანუ სტუდია იქნება სავსე მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებით და ვისაუბრებთ მაჟორიტარულ ხედვაზე. თუ როგორ ესახებათ პარტიებს უშუალოდ და პარტიების მაჟორიტარ კანდიდატებს მაჟორიტარული ინსტიტუტის განვითარება და რას განახორციელեն და რა ხასიათს გამოავლენენ, როდესაც დადგება მაჟორიტარული ინსტიტუტის გაუქმების ინიციატივა. ამასთან დაკავშირებით მე მინდა დაგემშვიდობოთ ძვირფასო საზოგადოებაო, დიდი მადლობა მოვახსენოთ ჩვენ სტუმრებს და კიდევ ერთი ინფორმაცია გითხრათ, რომ ზუსტად გადაცემის დამთავრების შემდეგ გავა ჩვენი ტელევიზიის მიერ ჩატარებული წინასაარჩევნო გამოკითხვის შესახებ შექმნილი პატარა სიუჟეტი, რომელიც აჩვენებს რეალურად ხალხში რა დამოკიდებულება არჩევნების მიმართ და ვინ რა პროცენტული რაოდენობით რომელ პარტიას უჭერს მხარს. მას ასე ეთერში იყო საზოგადოებრივი ანალიტიკური გადაცემა ერთობის დრო და მე მის წამყვანი მიხეილ ანდღულაძე გემშვიდობებით პარტიების პოზიცია ჩვენ ეთერში წინასაარჩევნოდ შეწყდა და შემდეგი გადაცემა იქნება მაჟორიტარული ხასიათით და პარასკევს წინასაარჩევნო დღეს, როდესაც აკრძალულია ნებისმიერი საარჩევნო სუბიექტის რეკლამირება, ჩვენ ეთერში იქნება საზოგადოების თვალსაჩინო წარმომადგენლები და ზუსტად იმავე ფორმატით საზოგადოების აზრის გამოხატვის პოზიციით ვისაუბრებთ იმის შესახებ, თუ რა დაპირებებს გვაძლევს საარჩევნო სუბიექტები და რას უნდა გვაძლევდნენ. დიდი მადლობა ყველას, კარგად ბრძანდებოდეთ.